BMG რატომ ვერ განახორციელა მთავრობამ ვეტერანებისთვის სოფლის აშენების იდეა 200,000 ლარიანი კვლევა, რომელიც დაიწუნეს და თაროზე დარჩა. ირაკლი შიხიაშვილი ჩაგვეყენებს საქმის კურსში. შრომის უსაფრთხოება და ჯანმრთელობა, ახალი რეალობა და გამოწვევები მთავრობის და კერძო სექტორის წარმომადგენლები ახალი შრომის კოდექსის გარშემო მსჯელობდნენ. შეხვედრის დეტალებით ელენე გოგბერაშვილი შემოგვიერთდება. შუადღემშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც დავით ჯალაღონია და ბექა ბაციკაძე გაუწყობთ. მოგესალმებით, გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის ეთერში FM 93-და და 5-ზე, 102-და და 8-ზე. მე მინდა მინისტრებს ვთხოვო, რომ სხდომის შემდეგ ჩაბრძანდეთ და გააკეთოთ კომენტარები. მედია ოთახში განაცხადა გიორგი კვირიკაშვილმა მთავრობის დღევანდელი სხდომის დაწყებამდე ტრადიციულად თელარა გელანტია იმყოფებოდა მთავრობის სხდომაზე. თელარა შუადღემშვიდობის თუ ჩამოგზავნენ მინისტრები ან რატომ გააკეთა მსგავსი განცხადება დღეს პრემიერმა. ბექა არ ვიცი პრემიერმა მაინც და მაინც დღეს რატომ მოუწოდა მინისტრებს მედია ოთახში ჩამოგზავნებისკენ, მაგრამ რაც ზუსტად ვიცი ისაა, რომ ჟურნალისტები ხშირად 2 და 3 საათიც კი ველოდებით კანცელარიის მესამე სართულზე მთავრობის სხდომის დამთავრებას იმ იმედით, რომ მინისტრები ჩამოგზავნდებიან და ჩვენს კითხვებს უპასუხებენ, მაგრამ ვერ ვიტყვი, რომ მთავრობის პირველი პირები ამით ხშირად გვანებივრებენ, როცა ჩამოდიან მაშინაც სამწუხაროდ ვცლად საუბრობენ იმ თემებზე, რაც მათ ინტერესებშია, ხოლო როცა კრიტიკულ კითხვებს სვამთ ტრიბუნას მალევე ტოვებენ. დღესაც სხდომის დამთავრების შემდეგ მედია ოთახში მხოლოდ დევნილთა მინისტრი სოზარ სუბარი და ფინანსთა მინისტრი მამუკა ბახტაძე ჩამოვიდნენ. ჟურნალისტებმა მათ კითხვები ბოლო პერიოდში აქტუალურ სახელმწიფო პარტიაში არსებულ განხეთქილებაზე დაუსვეს. მინისტრები ირწმუნებიან, რომ დაპირისპირებას ადგილი არ აქვს და ქართულ ოცნებაში ისეთი ტიპის დაძაბულობა არ არის, როგორც ამას ზოგიერთი მედია საშუალება აშუქებს. ერთი კითხვის დასმა ფინანსთა მინისტრისთვის ჩვენც მოვახერხეთ, მამუკა ბახტაძეს ვკითხეთ, როგორია მთავრობის პოზიცია ბოლო პერიოდში ჰესების აშენების წინააღმდეგ შექმნილ ნეგატიურ ტალღაზე. ბახტაძის აზრით, თუ ენერგეტიკაში განვითარება არ უსწრებს წინ ეკონომიკის განვითარებას, ის შეიძლება ეკონომიკური განვითარების ბარიერადაც კი იქცეს, მაგრამ მან აქვე დასძინა, რომ მოსახლეობის ინტერესები დგას ყველაზე მაღლა. ენერგეტიკა არის საერთოდ მნიშვნელოვანი დარგი. თუ ენერგეტიკაში განვითარება არ უსწრებს წინ ეკონომიკის განვითარებას, ის შეიძლება ეკონომიკური განვითარების ბარიერადაც კი იქცეს. მაგრამ აქვე უნდა აღვნიშნოთ ის, რომ ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესი არის ძალიან მნიშვნელოვანი, ის დგას ყველაფერზე უფრო მაღლა. აქედან გამომდინარე საჭიროა დამატებითი კომუნიკაცია მოსახლეობასთან. მე ვფიქრობ, რომ ის რეჟიმი რეჟიმითაც ეს დარგი მუშაობს, საკმაოდ ეფექტურია და ინვესტორებთანაც მათ შორის, თქვენ სწორად აღნიშნეთ, ჩვენ ძალიან ხშირი ურთიერთობა გვაქვს. მე დარწმუნებთ, რომ ამის მიუხედავად ნამდვილად არ შემცირებულა ინვესტორების ინტერესი, რომ საქართველოს ენერგეტიკაში განახორციელონ ინვესტიციები. ჩვენ ენერგეტიკა გვჭირდება, ჩვენ გვჭირდება მეტი დარგმული სიმძლავრე. ბოლო დღეების განმავლობაში საქმის კურსმა თემის აქტუალობიდან გამომდინარე ამ საკითხზე მთავრობის და ხელისუფლების სხვა წევრებიც ჩაწერა. ყველა საუბრობს მეტი კომუნიკაციის საჭიროებაზე, მაგრამ დეტალებზე, როგორც წარმოუდგენიათ კომუნიკაციის გააქტიურება ან რას აპირებენ თავად, პასუხი კონკრეტული არავის აქვს. ესებთან დაკავშირებით საინტერესო იქნებოდა დევნილთა მინისტრ სოზარ სუბარის პოზიციაც, მისი ასე თქვათ ფესობიდან გამომდინარე, მაგრამ სამწუხაროდ ტრიბუნასთან დიდხანს არც ის გაჩერდა. სხვა მინისტრები მედიარუმში დღეს არ ჩამოსულან, სხდომის დაწყებამდეც პრემიერ-მინისტრმა მხოლოდ ერთი განცხადება გააკეთა. მან შალვა თადუმაძეს მიულოცა მთავრობის ადმინისტრაციის უფროსად დანიშნა და წარმატებები უსურვა. ხსენებათ, რამდენად მნიშვნელოვანია ის, რომ მთავრობიდან პარლამენტში წავიდეს ხარისხიანი დოკუმენტები, რათა ჩვენი ინიციატივების იურიდიული ფორმირება მოხდეს აბსოლუტურად სწორად და მთელი ამ პერიოდის განმავლობაში აბსოლუტურად ყველას აზრია, რომ შალვამ
ძალიან მნიშვნელოვნად და კარგად გაართვა თავი ამ დაგისერებულ მოვალეობას. გამოიჩინა მაღალი პროფესიონალიზმი, იყო დასაყრდენი, ძალიან საიმედო დასაყრდენი მთავრობის და არის დღესაც. მინისტრთა კაბინეტმა მთავრობის დღევანდელ სხდომაზე 17 საკითხი განიხილა. იმედია პრემიერის მოწოდება მინისტრებისადმი, რომ ჩამობრძანდნენ ხოლმე მედია ოთახში და კომენტარები გააკეთონ, მხოლოდ მოწოდება დარდარჩება. მადლობა თელარას. პრინციპში ვნახოთ, იმედია რომ დროთა განმავლობაში უფრო მეტად გაუჯდებათ მთავრობის წევრებს ეს მოწოდება და მომავალი მთავრობის სხდომები უფრო მსუყე იქნება, ასე ვთქვათ, თელარასთვის და ჩვენი მაყურებლისთვის. მოწოდებას არც თელარა უჩივის, აქტიურად წერს ხოლმე კრიტიკულ პოსტებს სოციალურ ქსელში, თუ არ ჩამოვიდნენ მინისტრები. გავაგრძელოთ გამოშვება. თანამშრომლობის ხელშეწყობა განათლებასა და ბიზნეს შორის. ეს იდეა აქვს საფუძვლად ტურიზმისა და მასპინძლობის ინდუსტრიაში მოღვაწე კომპანიების და საგანმანათლებლო დაწესებულებების წარმომადგენლებს შორის შეხვედრას, სადაც ამ ინდუსტრიებს შორის თანამშრომლობის განვითარებისთვის ჩატარებული კვლევის პირველადი შედეგების პრეზენტაცია გაიმართა. ღონისძიების დეტალებზე ადგილიდან ჩვენი ჟურნალისტი სალომე მეცხვარიშვილი ისაუბრებს. სალომე, მოგესალმებით, გისმენთ. პრობლემები, რომლებიც მომსახურების სფეროში არსებობს და აქვთ ამ სფეროში დასაქმებულ კადრებს, სწორედ ამ თემას ეხება კვლევა, რომლის პრეზენტაციაც ამ წუთებში მიმდინარეობს. წლიდან წლამდე, როგორც ჩანს, ერთი და იგივე რჩება პრობლემა, რომელიც მომსახურების სფეროში დასაქმებულ პირებს აქვთ. ეს არის ძირითადად უცხოენების პრობლემა, ასევე სპეციალური უნარების ფლობის პრობლემა, რომლებიც მათ უნდა გააჩნდეთ, თუმცა კვლევის მიხედვით მათ ამ ეტაპზე ეს არ გააჩნიათ. აწარმოეს საქართველოში ხელმძღვანელი აცხადებს, რომ წლიდან წლამდე იცვლება მოთხოვნები და ტენდენციები მომსახურების სფეროში. სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანია კვლევების ჩატარება და იმ პრობლემური საკითხების გამოვლენა, რაც ბაზარზე არსებობს, რომ შემდგომ იმსჯელონ აი ამ პრობლემებზე, გაუკეთონ ანალიზი და გადაჭრან. გარკვეული მოთხოვნა გამოიკვეთა უნარების გაუმჯობესებაზე, მათ შორის იყო კომუნიკაციის უნარები, უცხოენის მაღალ დონეზე პრობა და ასევე იყო სირთულეები კადრების შერჩევისას. თუმცა რაიმე განსაკუთრებული სირთულეები არ უბრალოდ არის მიმდინარე პროცესი, ამას სჭირდება საკონსულტაციო ან სატრენინგო დახმარება მოგვიანებით და სწორედ ამას ეხება დღევანდელი შეხვედრა. ძირითადად ეს კვლევა ასახავს კონკრეტულად თუ რა მიმართულებებით სჭირდებათ კერძო სექტორს თანამშრომლები ახალი და ასევე რა პროგრამებს ასწავლიან და რა საგნებს ასწავლიან პროფესიული გადამზადების ცენტრები. ძალიან მნიშვნელოვანი არის კერძო სექტორის და პროფესიული გადამზადების ცენტრების თანამშრომლობა და ზუსტი საჭიროებების გამოვლენა მუდმივად ხდებოდეს, იმიტომ რომ შეიძლება 3 წლის წინ სასტუმრო ინდუსტრიაში იყო ცოტა განსხვავებული საჭიროება, რადგან ტექნოლოგიები ვითარდება, თუნდაც პროგრამული უზრუნველყოფის კუთხით და ძალიან მნიშვნელოვანი არის თანამშრომლები იყვნენ გადამზადებულები და პასუხებდნენ კერძო სექტორის მოთხოვნებს. კვლევის პრეზენტაციას ეწრებიან კერძო პრობლემებია, მით უმეტეს ჩვენ რეგიონში მუშაობთ, თქვათ, იგივე ენების პრობლემა, შესაბამისი უნარების პრობლემა და დამოკიდებულება ზოგადად საქმისადმი სამუშაოსადმი, რაზეც ჩვენ გვიხდება მუშაობა, რომ ავამაღლოთ მათი პროფესიული განათლების დონე. შეფასების თვალსაზრისით ვფიქრობ, რომ ჩვენ ზოგადად ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ სხვადასხვა სასწავლებლებთან, დაწყებული პროფესიული სასწავლებლებით, დამთავრებული სხვადასხვა უნივერსიტეტები. თუმცა მიუხედავად ამისა, მათ შორის ისეთ კოლეჯებთანაც კი, რომელიც სპეციალიზირებულია სასტუმრო ინდუსტრიისთვის კადრების მოსამზადებლად, მაინც არსებობს მთელი რიგი ჩამონათვალის სხვაობებისა, რომელიც სასურველია რომ კოლეჯებმა თქვათ ამაზე უფრო გაამახვილონ ყურადღება და ცოტა უფრო მეტი მსაუბრით მოხდეს კადრების მომზადება. რა თქმა უნდა, ჩვენ თანამშრომლობთ, ხშირად ვიღებთ მათ სტაჟირებებზე და გვაქვს ხოლმე ესეთი საკმაოდ გაცვლითი ესეთი უკავშირი ყოველთვის გვაქვს, რომ თქვათ რაღაცა გავცვალოთ ინფორმაცია, რა უფრო მეტად არის საჭირო რეალობაში. სამწუხაროდ ტექნიკური ხარვეზის გამო სალომე მეცხვარიშვილთან კავშირი გაწყდა, ასე ვთქვათ, თუმცა ამავე თემაზე დღეს განცხადება განათლების სამინისტროს წარმომადგენლის მხრიდანაც გაკეთდა, რომელსაც შეგვიძლია რომ მოусმინოთ.
ბაზარზე ჯერჯერობით არ გამოსულან ახალი პროგრამების კურსდამთავრებულები, ეს იქნება წლევანდელი წელი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც ახალი პროგრამის კურსდამთავრებული უკვე დაიწყებს სამუშაოს ძიებას და შესაბამისად დამსაქმებლები ისარგებლებენ მათი მომსახურებით და ამ შემთხვევაში გვექნება შეფასების საშუალება და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დამსაქმებელმა არ აღიქვას განათლების სისტემა და ასე ვთქვათ, სახელმწიფოს მიერ გაწეული მომსახურება, ასე ვთქვათ, განყენებულად მისგან, იმიტომ რომ ეს არის ორმხრივი პროცესი, ეს არის პარტნიორობა და თუ კი დამსაქმებელი არ იქნება ჩართული განათლების მიწოდების პროცესში, მაშინ ყოველთვის იქნება პრობლემები ხარისხთან დაკავშირებით. განაგრძობთ გადაცემა შრომის საერთაშორისო ორგანიზაციისა და საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის ორგანიზებით შრომის უსაფრთხოება და ჯანმრთელობა, ახალი რეალობა და გამოწვევები თემაზე კონფერენცია შედგა შეხვედრა შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის ჯანდაცვის სამინისტროს, ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს, პროკავშირების, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ასევე ბიზნეს ომბუდსმენი და ბიზნეს სუბიექტები ესწრებოდნენ. ღონისძიების დეტალებს ელენე გოგობერაშვილი გაგვაცნობს. ელენე, შევადღემშვიდობის. ბექა შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონი მთავრობამ როგორც ვიცით გასულ თვეში დაამტკიცა, თუმცა იმისთვის რომ კანონის აღსრულება მოხდეს 3 თვის ვადაში 5 კანონქვემდებარი აქტია შესამუშავებელი. მათ შორის უნდა დადგინდეს იმ მძიმე, მავნე და საშიშპირებებიანი სექტორების ნუსხა, რომელსაც შრომის ინსპექცია შეამოწმებს. ბიზნეს მოსაზრებები აქვს როგორი უნდა იყოს მაკონტროლებელი ორგანოს მოქმედების ფარგლები და იმ პროვაიდერების კვალიფიკაცია, რომლებიც შრომის ინსპექტორების გადამზადებას ახორციელებენ. მიუხედავად იმისა, რომ შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონი უკვე მიღებულია, დამსაქმებელთა ასოციაცია კიდევ ერთხელ საუბრობს იმ საკითხებზე, რომლის გათვალისწინებაც საკანონმდებლო ორგანოს მხრიდან დოკუმენტში არ მომხდარა. ჩვენი პოზიციები, რა თქმა უნდა, იგივე რჩება, რომ მაქსიმალურად იყოს ობიექტურობა დაცული, განსაკუთრებით აღსრულების ეტაპზე და განსაკუთრებით მაკონტროლებელი ორგანოს მოქმედების ნაწილში და ამ კუთხით ის 5 კანონქვემდებარი აქტი, რომელიც მისაღები აქვს აღმასრულებელ ხელისუფლებას, მაქსიმალურად უნდა იყოს სავარაუდოდ შეჯერებული ჩვენი კომენტარი და ჩვენი წინადადება, რომელიც არ იქნა გათვალისწინებული. სანქციების, ასე ვთქვათ, ზომასთან დაკავშირებით, იგივე ვთქვათ, ნებისმიერ დროს მაკონტროლებელი ორგანოს ფაქტურად განუსაზღვრელებს, ასე ვთქვათ, უფლებამოსილებას, იგივე ვთქვათ, დამოკიდებულებას სოციალურ პარტნიორების მხრიდან მხარეებთან, რომელიც ფაქტობრივად ჩაუთვლელი არიან, ვთქვათ, მაკონტროლებელი ორგანოს კონტროლთან დაკავშირებით და მონიტორინგთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონში არსებულ ხარვეზებზე ისაუბრა ასევე ბიზნეს ომბუდსმენმა, როგორც ირაკლი ლექვინაძე აცხადებს, საჯარიმო სანქციები გამოსავალი არ არის და პასუხისმგებლობა როგორც დამსაქმებელზე, ისე დასაქმებულზეც უნდა გადანაწილდეს. მაყურებელს შევახსენებ, რომ შრომის ინსპექცია შრომის უსაფრთხოების ნორმების დარღვევისთვის კერძო სექტორს 50,000 ლარით დააჯარიმებს. მაღალი ჯარიმები მხოლოდ გამოსავალი ამ ნაწილში არ არის, რადგანაც უფრო მნიშვნელოვანია ტექნოლოგიური წახალისება და გადაიარაღების წახალისება, ვიდრე უშუალოდ ჯარიმებით ამ საკითხების მოგვარება, რადგანაც ეს არ ნიშნავს ამ საკითხის გადაჭრას. მეორე ეს იყო, რომ არის რიგი საწარმოები, სადაც არის მომეტებული საფრთხე და მხოლოდ მომეტებული საფრთხის მქონე საწარმოებშია მნიშვნელოვანი, რომ პირველ ეტაპზე მსგავსი ტიპის რეგულირება განხორციელდეს და არა ყველა ტიპის საწარმოზე, რომელიც შეიძლება განსხვავდება თავისი სპეციფიკით. საუბრობთ ასევე შემდეგზე, რომ მნიშვნელოვანია თანაბარი პასუხისმგებლობა, როგორც ბიზნესის, ასევე დასაქმებულის მხრიდან, რადგანაც ეს არ იყოს მხოლოდ სამხრეთ და მხოლოდ ბიზნესს არ კონდეს ტვირთად მსგავსი ტიპის შემთხვევების დროს რიგი პასუხისმგებლობები. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ დღეს განმარტა, რომ უკვე შემუშავებულია იმ სექტორების ნუსხა, რომელზეც კანონის მოქმედება გავრცელდება. საუბარია 11 სექტორზე, რომელშიც შედის როგორც მშენებლობა, მრეწველობა, მეტალურგია, ნავთობისა და გაზის მოპოვება, ისე ქიმიური მრეწველობა, ტრანსპორტი და რადიაციულ გამოსხივებასთან დაკავშირებული საქმიანობა. აღსრულების გამჭვირვალე წარმართვისთვის ჯანდაცვის სამინისტრო ახლო მომავალში არაერთ სიახლეს გეგმავს. ნუსხაზე უნდა ჩამოყალიბდეთ ჩვენ სოციალურ პარტნიორებთან ერთად. დღეს ჩვენ კონკრეტულად ნუსხაზე არ გვისაუბრია, თუმცა გუშინ გაგზავნილი იქნა ამ ნუსხის პირველადი ვერსია ჩვენი სამინისტროდან, ჩვენ სოციალურ პარტნიორებთან და ჩვენ როგორც დღესაც გავაგრძელებთ აღნიშნულ ნუსხასთან დაკავშირებით კონსულტაციებს, ანუ ის 11 სხვადასხვა სექტორი არის, მათ შორის სამთო, სამშენებლო, ანუ ის სექტორები, სადაც მომეტებული რისკის დასაქმების სფეროები არის. სამინისტრო გეგმავს გაძლიერებას შრომის ინსპექციის ამ კუთხით
კონკრეტულად გარდა იმისა, რომ იზრდება რაოდენობა შრომის ინსპექტორების, ჩვენ დაგეგმილი გვაქვს მათი აღჭურვა მოხდეს, შეიარაღება, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ბოდიკამერებით, რომელიც გამჭვირვალეს გახდეს თვითონ ინსპექტირების პროცესი და ყველა ინსპექტირება, რომელიც იქნება გეგმიური თუ დაუგეგმავი, იქნება ჩაწერილი. როგორც ცნობილია, ჯანდაცვის სამინისტრომ შრომის უსაფრთხოების გარდა კომპანიებში შრომის უფლებების დაცვის კუთხით ხელშეკრულებების შემოწმებაც დაიწყო. ნებაყოფლობით ამ დროისთვის უკვე შემოწმებულია 50 კომპანია, თუმცა როგორც დღეს ჩვენთვის გახდა ცნობილი, ეს პროცესი მომავალი წლიდან კომპანიებისთვის სავალდებულო გახდება. პილოტურად დავიწყეთ ამ შრომის უფლებების ხელშეკრულებების შესწავლა, სადაც დღევანდელი არსებული მოცემულობით დაახლოებით 50-ზე მეტი კომპანია შემოწმებული ამ მიმართულებით. პირველი ეტაპისთვის მაქსიმალური აქცენტი გაკეთდა შრომის უსაფრთხოების ნორმების ზედამხედველობაზე, შემდგომ ეტაპზე უკვე იგეგმება შრომის უფლებებზე, რაც დადასტურდება საკანონმდებლო პაკეტის მომზადებით, უკვე დაწყებულია ჩვენთან კონკრეტულად ჩვენ დეპარტამენტი ამუშავებს ასოცირებით აღებული ვალდებულებების ფარგლებში და შემდგომ უკვე პარლამენტს გადაეცემა წლის ბოლოს ამ წლის განმავლობაში მოხდება განხილვა და შემდგომ აღსრულება დაიწყება ეტაპობრივად სავარაუდოდ მომავალი წლიდან. ისევ შრომის უსაფრთხოებას რომ დავუბრუნდეთ, ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით შრომის ინსპექციას ამ დრომდე 700-მდე ობიექტი აქვს შემოწმებული. ობიექტების 80%-ში შრომის უსაფრთხოების ნორმების დარღვევები გამოვლინდა. დიდი მადლობა, პირდაპირ ეთერში საუბრობდა ჩვენი ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი. და ვაგრძელებთ გადაცემას, რატომ ვერ განახორციელა მთავრობამ ვეტერანებისთვის სოფლის აშენების იდეა. ეს პროექტი 2015 წელს ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურმა დაიწყო, ჩატარდა კვლევა, რაც 200,000 ლარი დაჯდა. იმავე წელს ითქვა, რომ ბიუჯეტიდან დაახლოებით 75 მილიონი ლარი დაიხარჯებოდა იმ ტერიტორიაზე, რაც ჩვენთვის ცნობილია რუსული დასახელებით პობედა. პროექტის თანახმად სასოფლო სამეურნეო გაერთიანების შექმნა იგეგმებოდა იმ მოდელის მიხედვით, რაც ისრაელში მოშავი სახელწოდებით არსებობს. მოკლედ რომ თქვათ, ვეტერანებს სოფლის მეურნეობის პროდუქცია უნდა ეწარმოებინათ და გაეყიდათ. ეს იდეა სწორედ იმ დროს იყო აქტიური, როცა ვეტერანების სამსახურს ირაკლი შიხიაშვილი ხელმძღვანელობდა და ახლა მისგან გავიგებთ, რას აპირებს დღეს და რაში გამოადგათ ვეტერანებს დახარჯული 200,000 დოლარი. როგორც თავდაპირველად თქვი 200,000 ლარი, თუმცა დოლარია, როგორც შევადღოთ. მადლობა რომ მოხვედით. დღეს თქვენ წარმოადგენთ ქართულ-ამერიკულ რესპუბლიკულ ალიანსს, რომელიც ამაზე კითხავთ ჩვენ რაში მდგომარეობს ამ ორგანიზაციის ფუნქციები, მაგრამ მანამდე დავუბრუნდეთ პროექტს და საუბრის ძირითად თემას, ასე ვთქვათ. აი რა მოგცა ამ 200,000 დოლარმა? შეგვიძლია ვთქვათ თუ არა, რომ ის წყალში გადაიყარა? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის და ძალიან მიხარია რომ საშუალება მეძლევა პირადად აუხსნა და განმარტო ის კითხვები, რომლებიც საზოგადოებაში დარწმუნებული ვარ გაჩენილია და ცოტა ხნის წინ სანამ აქ შემოვიდოდი, ერთი ვეტერანი შემხვდა, რომელმაც ძალიან დიდი გულის ტკივილით მითხრა, რომ სამწუხაროა, რომ ესეთი კარგი პროექტი, რომელიც იყო დაწყებულია, შეჩერდა. მინდა უთხრა საზოგადოებას, რომ ამ ორგანიზაციის ფარგლებში ჩვენ გავაგრძელებთ და ვაგრძელებთ მუშაობას ამ ასეთი ტიპის სოფლების შექმნისთვის ლობირებას. მხარდაჭერა გვაქვს ჩვენ ამერიკული რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლებისგანაც. რაში გამოიხატება ეს? პოლიტიკურ მხარდაჭერაში პირველ რიგში და ასევე მხარდაჭერა გვაქვს ჩვენ ისრაელ ფინანსურ პროექტზე ჩვენ მუშაობთ ებრაელებთან. მე გახდით 25 ნოემბერს ისრაელში და პრაქტიკულად მივიღე ყველა დასტური იმასთან დაკავშირებით, რომ დღესაც მზად არის ებრაული მხარე, მიიღოს აქტიური მონაწილეობა ამ პროექტის განხორციელებაში. ახლა მინდა კონკრეტულად გითხრათ, რაში დაიხარჯა ეს 200,000 დოლარი. ეს 200,000 დოლარი პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ არ დახარჯულა ბიუჯეტიდან. საპარტნიორო ფონდი. დიახ, ეს ფული გამოყო საპარტნიორო ფონდმა მას შემდეგ, როდესაც ეკონომიკურ საბჭოზე მოწონებულ იქნა ეს პროექტი და მთავრობის ხდომაზე იქნა დავალებული, რომ ამ პროექტის feasibility studies-თვის, ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევისთვის უნდა გამოყოფილიყო თანხები. თანხა გამოიყო
საწავიდა 75 მილიონი 75 მილიონი არ გამოყოფილა, $200,000-ზე ვსაუბრობ. არა, მე გულისხმობ პროექტის $200,000 არ გამოყოფილა. ჯერ მივიდეთ თანამიმდევრულად. როდესაც გამოიყო $200,000, ამ $200,000-ის შესატყვისად შეიქმნა ძალიან მაღალი ხარისხის ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა, რომელიც მე შემიძლია წარმოგიდგინოთ თქვენს და ნახოთ რამდენად მაღალ ეს გააკეთა ებრაულმა მხარემ, უბრალოდ უბრალოდ ებრაელებმა, რომელსაც ქვია Fortuna Holding-ი და ეს არის ნიდერლანდებში რეგისტრირებული ორგანიზაცია, საკმაოდ ძლიერი ფინანსური ინსტიტუტი. მოკლედ დარჩა ეს და ეს პროექტი დღესდღეობით არსებობს. თაროზე არა, პროექტი არსებობს. თაროზე. ნუ შეგვიძლია ჩამოვიღოთ თაროზე და დავდოთ მაგიდას. მაგრამ მაშინ როდესაც დაიწუნა მაგიდასთან ვინც ხდებიან იმაზეა დამოკიდებული პროექტი როგორი. აი როდესაც დაიწუნა, იქ მე არ დაწუნებულა საქმე ამაში, არავის არ უთქვამს რომ ეს პროექტი არ არა, როგორ არა. ეკონომიკურ საბჭოზე იყო ყველა მინისტრი. გოჩა ცოფურაშვილის განცხადება მახსოვს მე, როდესაც მან თქვა რომ სახელმწიფოს რესურსების ჩართულობა, ანუ ეკონომიკურად გაუმართლებელი იყო სახელმწიფოს. დიახ, ეს გასაგებია. უბრალოდ მე გეტყვით რომ სახელმწიფოსგან იცით რა არის კონცეფციები, რომლებსაც სხვადასხვა ადამიანები აჟღერებენ, ეს ყოველთვის არის დავის საგანი. როდესაც რაღაცა არ მოგმწონს, მე თქვენ უნდა მითხრათ უკეთესი როგორ ჯობია. მე თუ უკეთეს ვარიანტს არ მთავაზობ და მე გთავაზობთ ისეთ ვარიანტს, რომელმაც ისრაელი ძიმე კლიმატურ პირობებში მყოფი. არ აქვს არანაირი ბუნებრივი რესურსები, კლიმატური პირობები ძალიან მძიმე აქვს. მოსახლეობა ძალიან რთულ ვითარებაში, იმიტომ რომ გარშემორტყმული აქვს ქვეყანა მტრულად განწყობილი მეზობლებით. ამ პერიოდში ახორციელებდეს მილიონობით მიგრანტის მიღებას, მათ დასახლებას, მათ დასაქმებას და საზღვრების დაცვას და უსაფრთხოებას. მე მგონი კითხვას არ უნდა ბადებდეს, მუშაობს თუ არა ეს პროექტი და ღირს თუ არა ამ პროექტში ფულის ჩადება. უბრალოდ ის გარანტორი თქო ისრაელის წარმატება ვერ იქნებოდა, ამ პროექტის გარანტორი უნდა ყოფილიყო სამსახური და არა, ეს ამის გარანტორი უნდა ყოფილიყო ისრაელის და საქართველოს, ანუ ისრაელის წარმომადგენლობა და მათი თანამშრომლობა. უბრალოდ რა შემდგომარეობდა? მე მახსოვს ნოდარ ჯავახიშვილის სიტყვები, როდესაც ის გახდათ ინფრასტრუქტურის მინისტრი და იმყოფებოდა ეკონომიკურ საბჭოზე, თქვა, მაშინ ესეთი ფრაზა ის წარმოთქვა, თქვა, это беспроигрышный вариант, იმიტომ რომ ებრაელები ჯერ გთავაზობდნენ ამის გაკეთებას, როდესაც ეს სოფელი დასახლებული იქნებოდა, დასწავლული ადამიანები, ტექნოლოგიით აღჭურვილი და გაკეთებული იქნებოდა ეს სოფელი და როდესაც ეს სოფელი გახდებოდა შემოსავლიანი და უნარიანი რომ გადაეხადა ვალი. ეს არის ვალი, ეს არის სოციალური დახმარება. ბატონ ირაკლი, პირველ რიგში მაინტერესებს, თქვენ ნამყოფი ხართ იმ ტერიტორიაზე ალბათ, რომელიც იქნა, რომელიც არსებობს ამ დასახელებით პოვეთ. დიახ. თქვენც ნამყოფი. დიახ, ჩვენ ჩავედით ცხადია ეგრევე ბიუჯეტის გასაკეთებლად, რაცაც გაჟღერდა თქვენი განცხადება და არა მარტო თქვენი. მაგრამ ის ხალხი შეიძლება ითქვას, რომ წყლის, ელექტროენერგიის, გზის და როგორც იტყვენ, ღვთისგან მივიწყებულ მდგომარეობაში ცხოვრობს. ხომ იქ მოგეხსენებათ და როგორ ფიქრობთ, თქვენ რამდენად მარტივია ამ ადამიანებს აუხსნათ, რომ მათ ბიზნეს საქმიანობის დაწყებაში დაეხმარებით, როდესაც ელემენტარულად აი სასიცოცხლო, სასულდგმულო პირობებთან თქვენ არ ხართ ინფორმირებული, მე გატყობ და მე კარგია რომ აქ ვიყოფები და გამაქვს საშუალება გაგარკვიოთ საქმის გულში. იცით რა არის, ბევრად უფრო რთულ ვითარებაში, ასე ვთქვათ, კარვებში ცხოვრობდა ის ებრაელები, მეც ვინც თქვი 48 წლიდან 70 წლამდე მაღაზია არ დავიხარჯები ხა დიდხანს. უბრალოდ მე იმის თქმა მინდა რომ სწორედ იმისთვის იყო თანხა საჭირო, რომ ანუ ჯერო ეს აუცილებელი გარემო პირობები მოეწესრიგებინა მთავრობას თქვენი დახმარებით და მე დაიწყოთ მაგის ბიზნეს პროექტის შეთავაზება. ხო არის საკითხი, რომელშიც თქვენ კარგად ერკვევით და მე უნდა მოგისმენთ. არის საკითხი, რომელიც ინფორმაცია მე მაქვს და თუ არა დამაზეთ რომ გითხრათ, მაგრამ დამრჩება მარტო მე. კი ბატონო. მე გეტყვით ესეთ რამეს. ამ პროექტით, ამ feasibility study-ით, მე მოგცემთ ამ feasibility study-ს ელექტრონულ ვერსიას, თქვენ კარგად თუ გადაავლებთ თვალს, მიხვდებით რომ იქ გათვალისწინებული იყო როგორც ინფრასტრუქტურის, ისე სავარგულების მომზადება, ისე საცხოვრებელი პირობების ამ პროექტის ფარგლებში. ეს კეთდებოდა ერთობლივად და 2 წლის თავზე უნდა ყოფილიყო აბსოლუტურად დასრულებული. ანუ 2 წლის შემდეგ ეს სოფელი თავისი მაცხოვრებლებით, ის მაცხოვრებლები, რომლებიც გაევლინდნენ
სწავლას, განათლებას, მომზადებას, შესაბამისად იმ დაეუფლებოდნენ იმ პროფესიებს, რომელიც 15 მილიონი ლარის გამოძებნა შეეძლო მთავრობას, როგორც ითქვა, ხო? აი ჩვენ ძალიან ბევრ ფულს ხარჯავთ ძირ გავარდნილებში. ეხლა გეტყვით. გაეყვანათ გზა პირველ რიგში. ერთი წამი ესე არ ხდება, რომ მარტო გზა გადის. ეს პროექტი როცა მტკიცდება, იქ შედის გზის გაკეთებაც, სარწყავი არხების გაკეთებაც, კომუნიკაციის შეყვანაც, სავარგულების მომზადებაც, სათბურების მოწყობაც, ანუ ყველაფერი კეთდება კომპლექსურად. ასე ამოვარდნილად არ კეთდება, იმიტომ რომ მიზნობრიობა იმ ფულის დახარჯვის გზის გაყვანის იმაში მდგომარეობდა, რომ მე ეს ყველაფერი უკან დაუბრუნდებოდა სახელმწიფოს. რაც მთავარია, სოციალური აქტივობები. 2 წლის თავზე, ანუ იმისთვის რომ სათბურამდე მივიდნენ, ხო? ერთი წამი ძალიან მარტივად უყურებთ ამ თემას და თუ მომისმენთ, არ იქნება ესე მარტივი. ეხლა უყურეთ როგორ არის საქმე. ჩვენ არ უბრალოდ გზას იმიტომ კი არ ვაგებთ, რომ უბრალოდ გზა უნდა დავაგოთ. არამედ გზას ვაგებთ, იმიტომ რომ სოფელში მისასვლელი კონდეს, ვაშენებთ იმ სახლებს, იმიტომ რომ იქ იცხოვრონ ადამიანები, რომელიც იმუშავებდნენ იმ 1400 ჰექტარზე. ანუ ეს არის კომპლექსური პროექტი. 2 წლის თავზე. რას ვიღებდით? ვიღებდით სოფელს, რომელიც 150 მილიონის შემოსავალი ექნებოდა წლის განმავლობაში. ამ ფულიდან ის მოახერხებდა დაფარვას სესხის ტექნიკურ ეკონომიკურ ეს ეწერა ხარჯსარგებელი როგორ ეს ეწერა ეკონომიკურ დასკვნაშიც ამაზე გაუჩნდა კითხვები სოფლის მეურნეობის სამინისტროსთანაც ეკონომიკის სამინისტროსთან 1400 ჰექტარზე რომ 150 მილიონი შემოსავალი. აი ხა გეტყვით. იქ იქნებოდა სასილოსე მეურნეობა, იქ იქნებოდა 1500 სულიანი მეწვეული ძროხების ფერმა, იქნებოდა რძის გადამამუშავებელი ქარხანა, იქ იქნებოდა ათეულობით ჰექტარზე კენკროვანი და სხვადასხვა ტიპის მოკლედ ხილის ბაღები, ხეხილის ბაღები, მათი გადამამუშავებელი საწარმოები. ეს ყველაფერი ვის უნდა დაეფინანსებინა? ეს უნდა დაეფინანსებინა, ეს უნდა გაკეთებულიყო სესხით. ვის უნდა ფორტუნა ჰოლდინგს მოჰქონდა სახელმწიფოს თანხმობის შემთხვევაში. ოღონდ ნახეთ ბატონო მე ერთი რეპლიკა და ერთი დაზუსტება მინდა. ჩვენ დროს დავხარჯავთ 75 მილიონი თავიდან გაჟღერდა რომ დიახ ამ ჰოლდინგს უნდა მოეზიდა სესხის სახით ფინანსთა სამინისტროს გარანტორი იქნებოდა, მაგრამ შემდეგ ითქვა რომ სახელმწიფო მისცემდა მას. მასე არ არის. ფორტუნა ჰოლდინგს ხო უბრალოდ მოგიყვებით და შესწავნება აღარ დამჭირდება. სწორად გამიგეთ. 75 მილიონი, რომელიც უნდა დაიხარჯოს ამ პროექტის განსახორციელებლად, იყო ორი ვარიანტი. ერთი, ებრაელებს შეეძლოთ მოიტანათ სესხი სახელმწიფოს გარანტიით. ოღონდ ჯერ აშენებდნენ და ფულს მერე იღებდნენ. ხაზგასმით მინდა თქვა, ჯერ აკეთებდნენ. ანუ ეს სესხი არსებობს. ასეთი საკრედიტო ინსტიტუტი ვინ არის ესე ჯერ არსებობს. სხვათა შორის ისიც რა არის, ფულის პრობლემა მართლა არ არსებობს ქვეყანაში მოძიების ქვეყნისთვის მოსაძიებლად. არსებობს ჯიბე, არსებობს ჯიბე, სადაც ეს ფული უნდა ჩაიდო. თუ არ გაქვს ჯიბე, ფულს ვერ ჩაიდო. ან თუ არ იცი რაში დახარჯო. დღეს ჩვენს ბანკებში რომ მივიდეთ, ფული არ არის. მაგრამ მივიდეთ და უთხრათ ისე უბრალოდ ერთი 20000. ხო, არა, მაგრამ მე რომ ბანკს უთხრა, რომ მე დავხარჯავ ჩემ ფულს, გავაკეთებ, ოღონდ მე ეს ამინაზღაურე, ბუნებრივია უფრო იოლად მომცემს ბანკი, ხო წესს? მაგრამ ამ შემთხვევაში რა ანუ ამ ორგანიზაციას სჭირდებოდა თავარი ამ პროექტის მნიშვნელობა რა შემდგომარის ვიცი? მიწა რჩება სახელმწიფოს საკუთრება და ინვესტორს კი არ მეაქვს რაიმე ნაღები, არამედ ეს არის კოოპერირებული თანამშრომლობა, კოოპერატივი, სადაც რატომ უნდა დათანხმებული? ინვესტორი არ ჭირდება ამ სახელმწიფოს. ამაში ეს როგორ უნდა მოიძებინა? სახელმწიფოს თანხმობით ხდება ეს. ანუ კიდევ ერთხელ ვსწრაფ ეს არის კოოპერატივი, იქნება ინსტიტუტი, რომელიც არის თვითკმარი და თვითმარეგულირებელი. ანუ თვითონ წარმოიდგინეთ თვითმმართველობაა და არა ინვესტორი. დღესდღეობით როგორ ხდება? შემოდის ინვესტორი, აკეთებს რაღაცას და შენს მოსახლეობას იყენებს იაფასიან მუშახელად. ინტერესი არ ქონდა ამ შემთხვევაში ინვესტორ კომპანიას? აქ ინვესტორ კომპანიას ქონდა ერთადერთი ინტერესი. გაკეთებული საქმიანობიდან, ანუ როდესაც ჩაგაბარებდა იმას, პლუს იღებდა ვალდებულებას 6 წელნახევარი ზედამხედველობა განეხორციელებინა, რომ სწორად განვითარებულიყო ეს პროცესები, თანაცხოვრება სწორად შემდგარიყო ამ ადამიანების. მე მაინც ვერ გავიგე 75 ვერ გაიგებ თუ არ ვინ ხარჯავდა. თუ არ მისმენთ, მე თუ არ მომისმენთ ვერ გამიგებთ. და მომისმენთ გეხვეწებით. თქვენთვის ისეთ დეტალია ახლა მნიშვნელოვანი, რომელიც ყველაზე ნაკლებად მნიშვნელოვანია, მაგას გიპასუხებთ უბრალოდ. ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალს ყვები, რომ მიწა არ იყიდება და რჩება სახელმწიფოს საკუთრება, ფული ბრუნდება უკან დახარჯული ვინც დახარჯავს, დავარქვათ, საპარტნიორო ფონდი დახარჯავდა, სიტყვაზე ვამბობ, სახელმწიფო თავის ბიუჯეტიდან დახარჯავდა თუ სხვა ინსტიტუცია მოიტანდა სახელმწიფოს გარანტიის საფუძველზე ამ ფულს, ყველა შემთხვევაში ეს ქონება რჩებოდა ამ 550 ოჯახს
და ეს 550 ოჯახი გამართულად რომ ემუშავა ამისთვის ებრაელები 6 წელნახევარი კიდევ იღებდნენ პასუხისმგებლობას ერთჯერადად აღებული 10%-ის პროექტის მაგრამ ამ ოჯახებს ებრაელების რა თქმა უნდა ეს არ იყო სოციალური პროექტი ეს იყო შექმნის შენ ფაქტიურად ბუდეს სკას იმისათვის რომ მე შექმნა კიდევ ასეთი ძალიან ბევრი დასახლება. ეხლა შევხედოთ რას მივიღებდით ამის სანაცვლოდ. 75 მილიონი დღეს რომ ესე გვებევრება არ მებევრება ხარჯავდა ირაკლი ღარიბაშვილის პრემიერების დროს ქონდა გადაწყვეტილი რომ ეს გაკეთებულიყო სახელმწიფოს ბიუჯეტი და რატო? არა სესხით რომელიც შეიძლება ყოფილიყო სესხი, შეიძლება ყოფილიყო საპარტნიორო ფონდი და შეიძლება ყოფილიყო ბიუჯეტი და ამიტომ ვამბობ. უბრალოდ ის ვინც ამას საუბრობდა, იმას ეგონა, რომ ეს იყო სახელმწიფოსგან ნაჩუქარი ფული. ეხლა მიგეთქვით სახელმწიფოსგან ნაჩუქარი ფული რა არის? სოციალურად დაუცველობის პროგრამაში, ანუ დღეს როდესაც წახალისება ხდება სიღატაკის, ადამიანი მოდის და გეუბნება, მე მინდა ვიყო გლახაკი, ღატაკი. და მომეცი ამის დასტური, მომეცი ამის საშუალება და ამაში მე მივიღებ ფულს. მე გლახაკების აშენებული ქვეყანა არ მინახია. ქვეყანას აშენებს გლეხი. ანუ ჩვენ გვექნებოდა საშუალება, ამისაც კლება ჩავატარეთ. 28000 ვეტერანი არც გლეხებისგან აშენებული ქვეყანა. იცით რა არის? გლეხები დღესდღეობით ქვეყნის გარეთ გარბიან და საქმე იმაში მდგომარეობს, რომ 2 მილიონი კაცია ქვეყნის გარეთ გასული. ახალგაზრდა, რომელსაც არ აქვს პერსპექტივა, თავის რეალიზება მოახდინოს თავის ქვეყანაში, ბუნებრივი ეს ქვეყანა სხვა თემებზე გადავთ. თუ ასეთ ყველაფერი ასე ვთქვათ მოწესრიგებული იყო და იდეაში ეს კიდევ ერთი ნიუანსი რაც ძალიან მნიშვნელოვანია. რატომ არ განხორციელდა სახელმწიფო მაშინ? კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი. უფრო მეც ვიტყვი. მარტო ესე მოწესრიგებული კი არ იყო. ეს მოგცემდა საშუალებას. სიღარიბის პროგრამაში, ძირგავარდნილ ქვევრში ფულის გადაყრის შეწყვეტას. სხვადასხვა დახმარებებში, რომლისგანაც კმაყოფილებასაც კი ვერ ვიღებთ ჩვენი მოსახლეობისგან, ამ ფულს რო ხარჯავთ. სიღარიბის ზღვარს ვერ აღწევს ის ადამიანი. დღევანდელ ხელისუფლებას უნდა ვკითხოთ ეს. ჩაიშალა თუ დროებით ეკონომიკურად არ იყო გამართლებული. იცით რა არის? ბოლოს იყო მაშინ ამასაც ვიტყვი. ბოლოს შეხვედრა როდესაც მოხდა პრემიერთან და ეკონომიკურ საბჭოსთან, ანუ მათ ცნობად მიიღეს, ხო და ცნობად კი არა. მე გეუბნებით ეს შეხვედრა შედგა იანვარში. ანუ იანვრის ბოლოს კვირიკაშვილის ხელმძღვანელობით კომსიშვილი ბრძანდებოდა იქ კიდევ სხვა მინისტრები 2016-ში უკვე მე მგონი აღარც იყო ვინ აღარ იყო კვირიკაშვილი ღარიბაშვილის მერე ხდება ანუ აი ეს პროცესი გრძელდება მინდა გითხრათ როდესაც ებრაელებმა გამოაცხადეს ასეთი პირობა 3 მილიონი პროექტის დამზადებაში ჩადოს სახელმწიფო და ჩვენ მოვიტანთ 75 მილიონს რომელსაც მე ჩვენ თვითონვე ამოვიღებთ 3 მილიონი იყო სახელმწიფოსგან ჩასაგები აღარ იყო სახელმწიფოსგან ეხლა თქვენ გამაიცით პასუხი რატომ ჩაიშალეს მაშინ კონკრეტულად ვინ იყო გადამწყვეტილების მიმღები პირი რომელმაც ასე ვთქვათ მე გეტყვით ერთად მე ვიფიქრე ერთი რამ რომ შეიძლება ჩემი პიროვნება არის პრობლემა ამ პროექტის განხორციელებაში მეთქი მე გადავდექი და ამის შემდეგ ვიფიქრე რომ თუ ეს პროექტი მე ამის შესახებ მივწერე პრემიერსაც მისგანაც მივიღებ თანხმობა მე ძალიან დიდი იმედი მქონდა რომ ჩემს შემდგომ ვინც მოვიდა ხელმძღვანელი რომ ეს პროექტი გაგრძელდება და ებრაელები ძალიან დიდ მზაობაში იყვნენ ამისთვის ყველანაირად გამოხატეს ხარდაჭერა უბრალოდ მე წავიდა ესეთი მოარული მითი ეს იყო ბლეფი ეს ვერ განხორციელდებოდა. ოღონდ ეს პროექტი მოიცავდა ლიდლის შემოყვანას. რატომ იყო ესეთი დაბალი? აი მაგალითად გვახსოვს დაიწყეთ ხრუშოვკების პროექტზე საუბარი. ეხლა დაიწყო ხრუშოვკების პროექტი. ეხლა დაიწყო ყოველ შემთხვევაში, მაგრამ თქვენს ასე ვთქვათ პირობებში ვერც იცით რა არის? ეხლა ამაზე მე ხლა ამ წუთას არ მინდა ისეთ ფორმატში გადავიდეთ საუბრის თითქოს მე თიც ვიშვერ ვიღაცებისკენ. მე მუშაობდი იმ თავრობაში და არ მაქვს ჩვევად ვიდგე და ზურგს უკან ადამიანები თუმცა საქმიანად როდესაც მედის საუბარი მე მზად ვარ კი შემდეგ 3 მილიონის დახარჯვაზე ვინ აღარ იყო თანახმა კვირიკაშვილს რა განწყობა ქონდა რა შეკითხოს მისვოთ ხა ვერ ხვდებით ვინ არ იყო ბატონო ვერ ხვდებით ვინ იყო გითხარით 3 მილიონი დოლარი უბრალოდ იყო პასუხი რომ არ გვაქვს ეს 3 მილიონი დოლარი დღესდღეობით გიორგი კვირიკაშვილმა თქვა 3 მილიონი არ გვაქვს კი ბატონო 3 მილიონი დოლარი არ გვაქვს ამის მერე მე უყურებ რომ აირონ სმითის ჩამოსაყვანად 5 მილიონი ხარჯება და ელტონ ჯონის ჩამოსაყვანად კიდევ 3 მილიონი ნახევარი ტურისტებიც მოყვება ბატონო ამას არ მოყვება ტურისტები ერთი ძამით მითხარით 2700 ადამიანი რომელიც აღარ მიიღებს სოციალურ დახმარებას რომელიც ხელგამოწვეული მდგომარეობიდან გახდება დოვლათის შემქმნელი რომელიც მეტად გაზდის თავდაცვას და უსაფრთხოების დონეს
შენი ქვეყნის სასაზღვრო ზოლაში, რომელიც მაგალითი გახდება სხვა სოფლებისთვის და მასწავლებელი, რომ იმათაც შეასწავლოს, დაასწავლოს ის საქმე და შეაქმნებინოს პროდუქცია და რაც თავარია, გასაღების ბაზრები მოიძიოს და ასწავლოს. სადაზღვევდით, რომელი სადაზღვევო კომპანიები იყვნენ თანახმა, რომ აი იმ პირობებში დაეზღვიათ ეს მეუღლე. იცით რა, ინტენსიური საუბარი მიმდინარეობდა დიმიტრი ხუნციშვილთან, რომელთანაც ძალიან ხშირად იყო ამაზე კომუნიკაცია, ძალიან ხშირად მიმდინარეობდა ამაზე საუბარი, თუმცა სამწუხაროდ საუბარად დარჩა და მე დავინახე ერთი რამ, რომ ყველაფრის საქმის კურსში მყოფი ეკონომიკის მინისტრი, რომელსაც ბოლოს ასეთი შეთანხმება იყო, რომ ამ feasibility studies ვარგისიანობა, ეფექტურობა რამდენად მნიშვნელოვანი იქნებოდა, იქნებ საერთაშორისო უცხოს ექსპერტები ჩართულიყვნენ. ამაზეც მოხდა შეჯერება, ებრაელების მხარემ თანახმა იყო, რომ გინდა ეს ექსპერტთა ჯგუფი თვითონ მიეღოს სტუმრად, ან თვითონ ჩამოვიდოდა აქ და საქართველოს მხარეს აქ დაახვედრებდა ამ ექსპერტებს და ამ შეთანხმების შემდეგ, კარგით რა, აბა რა ვთქვი, ბოლომდე რა ვთქვი, არა ბრა, საზოგადოებისთვის თქვენ გონიათ გასაგებია? არა. მე მინდა რომ გასაგები თქვენ გახსოვთ, ხალხს არ ახსოვს. ან ვიღაცას ახსოვს და კიდე უნდა განმარტება. ამიტომ მე აქ იმიტომ არ მოსვლა, რომ მარტო თქვენ გიპასუხოთ. მე ხო საზოგადოებასაც უნდა ვუპასუხო. მადლობა რომ კითხვებს მისვათ, მაგრამ პასუხები დამაცალეთ. ჩვენ კითხვებს მოვაპასუხოთ საზოგადოებისთვის. კი, მართალია. ოღონდ მე უნდა დავამთავროთ წინადადებას. და ამისთვის ნახეთ როგორი სიტუაციაა. საშუალება იძლეოდა გვექნებოდა იმისი, რომ ამ ექსპერტთა ჯგუფში ესა თანხმობა იყო კომსიშვილისგან, რომ მოდი ესე გავაკეთოთ. სამწუხაროდ აქ იყო საუბარი კიდევ ლიდლის შემოყვანაზე, რომელიც განსაზღვრავს საქართველოში იქნებოდა სერიოზული მასტიმულირებელი ბაზრის, ანუ ლიდს მარტო კი არ შემოაქვს, არამედ გააქვს სოფლიოს 54 ქვეყანაში თავისი პროდუქცია, სადაც იძენს. და სტანდარტი შეიქმნებოდა, რომელიც მუშავებისგან მიღებული პროდუქცია არ ექნებოდა იმის საფრთხე, სად გაიყიდებოდა. პლუს ვეტერანებს უკეთებოდა ფასდაკლების სისტემა. ეხლა დღეს ეს სისტემა ძალიან კარგად ესადაგება იმ ემიგრანტების ჩამოყვანასაც, რომლებიც დღეს ქვეყნის გარეთ ცხოვრობენ. მაშინ ყავით საჯარო ფიგურა, მაშინ თქვა ამ ვერ გააკეთებთ, რაც მე უნდა კითხოთ ახლა, მაგრამ დღეს აღარ ხართ კერძო სექტორში. კერძო სექტორში არასამთავრობოში დანდებით. თქვა ვფიქრობთ, რომ იგივე 75 მილიონია დიდი თანხა თქვა ბიძინა ივანიშვილისთვის და 3 მილიონი მით უმეტეს. თქვა ვფიქრობთ, რომ მას გაუკეთოთ შეთავაზება, რომ მან გაიღოს ეს 3 მილიონი და შემდეგ ებრაულმა მხარემ ეს პროექტი. არც ამას არ გამოგვიცხავ. არ გამორიცხავ. ჩვენ გავაკეთებთ. სხვა ხელშემშლელი ფაქტორი არ არის, ხო დაფინანსება. ეხლა მე გეტყვით კიდევ ერთ მნიშვნელოვან დაფინანსების მიმართულებასაც ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე ჩვენ თვითონ მოვნახავთ. უბრალოდ მე გეტყვით ერთ რამეს, რომ ეს ჩვენი ქართულ-ამერიკული არასამთავრობო ორგანიზაცია, ქართულ-ამერიკული რესპუბლიკური ალიანსი ძალიან მალე გააკეთებს პრეზენტაციას და პლუს აქ წარადგენს მოშავებზე გაკეთებულ კლიპებს, რომელიც გავაკეთეთ ჩვენ ეს კლიპები და რას ნიშნავს ეს კლიპები? რისთვის გავაკეთეთ? რომ 3-4 წუთში ჩატეული იყოს მაქსიმალურად კარგად ინფორმაცია იმის შესახებ, რა არის მოშავი და ქართულ ვარიანტ ჩვენ დავარქვით გეორგია და რას მოგვიტანს გეორგია, ანუ იგივე მოშავი, საქართველოს შექმნილი. ჩვენ გვჭირდება საზოგადოების მხარდაჭერა რისთვის? ჩვენ არ ვებრძვით და არ ვარ დესტრუქციული ძალა ხელისუფლებასთან. ჩვენ ვეუბნებით, აი ვარიანტი, ჩვენი შექმნილი ვარიანტი, რომლის შესახებ შენ საქმის კურსში ხარ. იცი. საზოგადოება ნაკლებად იყო ამის შესახებ საქმის კურსში და მე მინდა მთელი საქართველო გახდეს ჩადგეს საქმის კურსში, რომ ეს არის კონკრეტული პროექტი ქვეყნის რეალურად კრიზისიდან გამოყვანის უსწრაფესი გეგმა. აი ვარიანტი. არ მოგწონს ეს ვარიანტი, მომეცი უკეთესი. და თუ ერთსაც არ მოგწონს და უკეთესსაც არ მაძლევ. მაშინ რას ქვია რა გაქვთ? ერთი წამით ფულზე არ არის აქ საუბარი. ამას ჭირდება სახელმწიფოებრივი მხარდაჭერა. ბევრ მიმართულებით და თავარი მნიშვნელობა იმაში მდგომარეობს, რომ კიდევ ერთხელ მიწა არ იყიდება, იღებ განათლებულ ჯანმრთელ საზოგადოებას, იღებ დასაქმებულ საზოგადოებას და არა ისეც, რომელიც მთელი დღე ზის Facebook-ში და ვინ გალაძღოს და ვიზე იჭორაოს, იმაზე ფიქრობს, იმიტომ რომ საქმე არ აქვს დღეს ხალხს. საქმე რომ ექნება ადამიანებს დამერწმუნეთ, ისინი ბევრად პროდუქტიული გახდებიან, ძირგავარდნი ქვევრში შევწყვიტოთ ფულის გადაყრა და სოციალურ დახმარებებში კი არ ვხარჯოთ. არამედ მივცეთ
ისეთი საშუალება ჩვენ საზოგადოებაზე განათლების მიღების შესაძლებლად შექმნას კარგი დოლარი. საკმაოდ ცნობილი სოფლის მეურნეობის მივხვდი და მოვკიდე ხელი. ზოგადად თუ ეგეთ შევქმნით ამაზე უკეთესია ეს ვიზიბილიტეტი შემიძლია მოგაწოდოთ. ირაკლი შიხიაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, მადლობა მას გადაცემებისთვის ქართულ ამერიკულ რესპუბლიკური ალიანსის წარმომადგენელი საქართველოში. რეკლამის შემდეგ გიბრუნდებით რამდენიმე წუთში. დაბრუნდით TV1-ის და ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის პირდაპირ ეთერში სპეციალური პირობები ფერმერებისთვის აგროსესხებსა და მოსავლის დაზღვევაზე ამ მიზნით ფინკა ბანკსა და სადაზღვევო კომპანია GPI Holding შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს მოეწერა ხელი, რაც გულისხმობს შეღავათიანი პირობები. ამას გავიგებთ ჩვენი სტუმრებისგან ფინკა ბანკის საკრედიტო დეპარტამენტის უფროსი ირაკლი აბაშიძე და GPI Holding-ის პროექტის მენეჯერი ნათია ფერაძე არიან ჩვენ სტუდიაში. შუადღეობის მადლობა გადაცემის მოგზაურობისთვის. ბატონო ირაკლი, პირველ რიგში ურთიერთთანამშრომლობა რას მოიცავს და რას გულისხმობს დასაწყისში რომ აღხსნათ მაყურებლებს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებლებს, მადლობა მოწვევისთვის. საკმაოდ საინტერესო პროდუქტი შევქმნით ჩვენ ფერმერებისთვის GPI Holding-თან ერთად და გვინდა რაც პაკეტურად მოემსახუროთ ჩვენს ფერმერებს და ანუ სლოგანი გვაქვს ესეთი მეტი სარგებელი ფერმერს. რას ნიშნავს ეს? ანუ ჩვენ ვზრუნავთ ფერმერებზე რომ გრძელვადიანი განვითარება ანუ გრძელვადიანად განვითარდნენ ესე ვთქვათ, ხო? შესაბამისად, ანუ პაკეტში რა შედის და რა ვთავაზობთ? ეს არის აგროდაზღვევა, ეს არის აგროდაზღვევის უპროცენტო განვადება და სესხები უკვე სპეციალური პირობებით, აგროსესხების სპეციალური პირობებით. ანუ იმ ფერმერებს, რომლებიც ისარგებლებენ აგროდაზღვევით, შეუძლიათ უკვე რომ აი ამ პაკეტით ისარგებლონ და შევთავაზოთ. უპროცენტო განვადება ვისთვის? უპროცენტო განვადება იმ ფერმერებისთვის, რომლებიც ისარგებლებენ აგროდაზღვევით. თუმცა რომლებიც ალბათ GPI-ის ასე თქვათ მომსახურებით სარგებლობენ, ხომ ამ პროდუქტის ფარგლებში. რომლებიც დაზღვევით ისარგებლებენ. დიახ, ასევე ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, მეც ჩავერთვები. ძალიან კარგი სიახლე გვაქვს GPI Holdings და Finca Banks დღეს თქვენთვის სტუდიაში და ყველა ასე თქვათ განსაკუთრებით ფერმერებისთვის, ვინაიდან მათ ექსკლუზიურ პირობებს ვაწვდით დაზღვევისა და საბანკო პროდუქტების ერთობლივად ასე თქვათ შეთავაზების კუთხით. დიდი ხანია Finca Bank-ი და GPI Holding-ი რაც თანამშრომლობთ და ჩვენი მთავარი პრინციპი ერთ-ერთი თანამშრომლობის რომ Finca-ს klientები, Finca Bank-ის klientები, ასე ვთქვათ, აღჭურვილი იყოთ იმ შესაძლებლობით, რომ ხელმისაწვდომი იყოს ყველა ფინანსური მომსახურება ერთი საქმის პრინციპით, რაც Finca Bank-ის ფილიალებში, ყველა ფილიალში ხორციელდება და უკვე ამ ჩვენი წარმატებული თანამშრომლობის ერთ-ერთი მიმართულება უკვე არის აგროდაზღვევა, რაც ძალიან გვახარებს, ვინაიდან სახელმწიფოს მიერაც, ასე ვთქვათ, სოფლის მეურნეობა აღიარებულია როგორც ერთ-ერთი სტრატეგიული მიმართულება. ჩვენს აგროდაზღვევის პროექტის ახორციელებს, მე დაზღვევის მიმართულებაზეც კულტურაზე ვსაუბრობთ. პრობლემაა, მაგრამ აი აგროდაზღვევის მიმართულებით უფრო მეტი, ასე ვთქვათ, პრობლემაა. ადამიანები ჯერ არ არიან ბოლომდე ასე ვთქვათ ჩართულები და ფერმერები. ეს დაეხმარება თუ არა პირველ რიგში ფერმერებს, რომ მათ მეტი სარგებელის ნახვის მიზნით კი გაეზრიონ და შემდეგ ნახონ ეს კარგი. თავისთავად ეს ძალიან დაეხმარება ზოგადად სოფლის მეურნეობის სამინისტროს ეს პროექტების მართვის სააგენტოს მიერ ხორციელდება აგროდაზღვევის პროგრამა 2014 წლიდან და ჩვენ GPI Holding-ი საწყისი ეტაპიდანვე ვიყავით ჩართული და რომ გვახსოვს 2014 წელს როგორი მცირე რაოდენობა იყო ფერმერების და როგორ იზრდება ეს რაოდენობა ყოველწლიურად ძალიან ისე ვთქვათ იმედისმომცემია და რაც უფრო მეტი ფერმერი ჩაერთობა თავისთავად უფრო უკეთესი იქნება. თუ არის პირობები ანალოგიური ასე ვთქვათ ამ თქვენი თანამშრომლობის შედეგად რასაც შესთავაზებთ დაუშვათ ფერმერებს ისეთივე ზუსტად რასაც დაუშვათ სთავაზობს აგროდაზღვევის ფარგლებში დანარჩენ ყველა ფერმერს ან უგულისხმობ ფართობებს მიწის ფართობებს და ნებისმიერ პირობას სადაზღვევო კუთხით რაც ეს ვთქვათ არის შეთავაზებული დაზღვევის კუთხით თავისთავად ვინაიდან სახელმწიფო დადგენილებით არის განსაზღვრული თავისთავად იდენტური ყველა კომპანია შორის თუმცა რასაც ერთობლივად GPI Holding-ი და Finca Bank-ი სთავაზობს კლიენტს ეს თავისთავად ექსკლუზიურად და საქართველოს მასშტაბით რა თქმა უნდა ამას არავინ არ სთავაზობს ჩვენს გარდა. Finca Bank-ის შემთხვევაში ვთქვათ პაკეტი რას მოიცავს, რა ტიპის დაფინანსება შეუძლიათ, საიდან სადამდე ჭერი რამდენია მიიღონ და აგროსესხები ზოგადად თქვენი პორტფელის რა ნაწილს შეადგენს? გიპასუხებთ თვითონ პორტფელზე რო ვსაუბროთ 98 წლიდან Finca ოპერირებს საქართველოს ბაზარზე და სწორედ ერთ-ერთი პირველები ვართ ვინ შევედით ამ აგრო მიმართულებით და დავიწყეთ ფერმერების დაფინანსება და ახლობით ჩვენი პორტფელის 60% შეადგენს აგროსესხები, საკმაოდ აქტიურად ვაფინანსებთ და საკმაოდ აქტიურად ვიმუშაობთ ამ მიმართულებით. ჩვენი ფილიალების განშლაც რო ავიღოთ, ხო, ძირითადად წარმოდგენილი ვართ რეგიონში, რადგანაც უფრო ახლოს ვიყოთ ჩვენს მომხმარებლებთან და ფერმერებთან,
რადგანაც უფრო მარტივად მომსახუროთ მათ ამ მიმართულებით. თვითონ რაც შეეხება თუ რასაც თავაზობთ ეს პირველ კითხვაზეც გაუსხაზე და კიდევ ერთხელ ბევრჯერ გაუსვავ ამას ხაზს თქვენს ნებართვით რომ ჩვენ თავაზობთ ანუ ვინც ისარგებლებს აგროდაზღვევით ამ შემთხვევაში ის ნაწილი რომელიც სახელმწიფოს მიერ არ ხდება სუბსიდირება ამაზე ჩვენ ვაკეთებთ უპროცენტო განმარტებას აი 70%-ის მიერ ვაზის შემთხვევაში 50% კი მართალი ხართ ანუ 30% რაც რჩება და რაც არის ფერმერის გადასახდელი ამ შემთხვევაში ფერმერს ჩვენ თავაზობთ საშუალებას რომ ეს გადაინაწილოს ესე ვთქვა და მოარგოს სწორედ იმ შემოსავლებზე რა პერიოდში და წააგ შემოსავლები და ამას თავაზობთ უპროცენტო განმარტები და ასევე როცა უკვე დაზღვეული აქვს შემოსავალი და მოსავალი დაზღვეული აქვს ფერმერისთვის უფრო ადვილია გააკეთოს ინვესტიცია თავის მეურნეობაში. აი აქ თქვენი ინტერესი რა არის? ჩვენი ინტერესი არის, ანუ ორმაგი ინტერესია როგორც ფერმერის, ასევე ჩვენთვის, რადგან ჩვენ როცა სესხს გავცემთ, ანუ უფრო მეტად დაზღვეული არის სესხი, რადგან შარშანდელი წელიც რო ავიღოთ, ანუ იყოს სტიქიური უბედურებები და ძალიან ბევრ ჩვენ მომხმარებელს ფერმერს შეეხო, ესე ვთქვათ და შესაბამისად ამ ურთიერთთანამშრომლობით სწორედ ანაზღაურება მოხდა და ანუ ფაქტობრივად ის ვალდებულება, რაც ბანკის წინაშე გააჩნდათ, მოხდა ამის დაფარვა. და ნათია შეჯამებისთვის ვთქვათ ის 30% ის 50% რომელიც სახელმწიფოს კონტრიბუციის და სუბსიდირების გარეშე იყო თუ არა თქვათ ერთ-ერთი ფაქტორი იმისას რომ ზოგიერთი ფერმერი მაინც ერიდებოდა აგროდაზღვევის პროექტში. თუმცა შარშან ამაშიც გვერდში გვედგა ფინკა ბანკი და უპროცენტო განმარტებას შარშანაც ეს ვთქვათ მიმართავდით და ვეხმარებით მაქსიმალურად ფერმერებს რომ ეს ვთქვათ გადაწყვეტილება რა თქმა უნდა დადებითი კუთხით მიიღონ დაზღვევის მიმართულებით და ჩვენც რა თქმა უნდა ეს დაზღვევა ზოგადად ისეთი კატეგორიის ხალხისთვის არის რომლებიც განვითარებაზე არიან ორიენტირებული და ჩვენც ამიტომაც თავაზობთ მას დაზღვევას და სესხს ესეთი კარგი პირობებით იმისათვის რომ არ შეეშინდეთ განვითარება ეს ვთქვათ წინსვლაზე მათი ენერგია წინსვლას მოახმარონ და ჩვენ ეს ვთქვათ ზურგს გავუმაგრებთ ფინკა ბანკი და GPI ჰოლდინგის ზურგს გავუმაგრებთ იმ კუთხით რომ ფინანსურად იქნებიან მაქსიმალურად დაცულები. წარმატებები ამ პროცესში ირაკლი აბაშიძე, ნათია ფერაძე იყვნენ ჩვენთან ერთად. მადლობა მათ გადაცემაში მომბრძანებისთვის. საქმის კურსი 15 საათზე ამით დასრულებულია. 22 საათს და 45 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.